ახლაჩვენ კვლავ ვორუნდებით მოდული შენობას. მე შეერდახსანებთ ერთ დილიდან მიმდინარეობს კოალიცია ქართული ოცნების წევრებისა და აქტივისტების დაკითხვა და რუანცა პაპავაძე ბოლო ინფორმაციით. რუანცა, გისმენთ. Ях რამდენიმე წუთის წინ მოდულის შენობა დატოვა მოქალაქე ნუგზარ ბელქანიამ. ჩვენ ახლავს პირდაპირ ეთერში ვთავ. ბატონო ნუგზარ, რა საკითხთან დაკავშირებით დაგიბარეს თქვენ მოდულის შენობაში? თანამ აქ მოვიდოდი, არც ვიცოდი რათან რა საკითხთან ვიყავი დაბარებული, მაგრამ როცა მოვედი, მეკითხებიან მისვამენ კითხვას. ვიყავი თუ არა კომაქში? მე დაუდასწორე რომ ვიყავე. მოქცეს თუ არა თანხა და ისიც ამის სახელეს 1000 ლარიო თუ დოლარიო თქვენს, მაგრამ მე არ ვიცი ხა დოლარი მითხა თუ 1000. ამდაგვარი არაფერი არ ყოფილა. შემდეგ მეკითხებიან რომ გაქვს თუ არა რაიმე კავშირი თქვა ბიძინა ივანიშვილის კოალიცია ქართული ოცნებასთან. მე ვიკითხები კიდე უთხარი რომ ვარ ამ პარტიის წევრი, ვიყავი დამფუძნებელი ხელობის დელეგატი. მანამ ვიყავი მოძრაობა ქართული ოცნების, ვესწრებოდი ჩემი ინიციატივით. იმავე დღეს მივიღე მონაწილეობა და მხარდაჭერა გამოუცხადე ბიძინა ივანიშვილს. სურვილი გამოვთქვი რომ მიმეღო მონაწილეობა თემატურ ჯგუფში და რომ იქ გავწერიანდი და ვარ თემატური ჯგუფის წევრი. ამასთან დაგეთა მეკითხებიან კომაქს რა კავშირი აქვს რამოდენიმეჯერ დამისვეს, მაგრამ არანაირი კავშირი მე ინფორმაციას არ ვთქვი და არაფერი ამდაგვარი არ არსებობს. ამაზე მეკითხებოდნენ და ეგ იყო. ახლა მე შეგახსენებთ, მოდულის შენობაში კვლავ რჩებიან ქართული ოცნების აქტივისტი ვაშბეგაშვილი და ასევე ქართული ოცნების მჯავრდებული აქტივისტი საზა კობახიძის მეუღლე მაია ადამია. დიდი მადლობა, ეს იყო რუანცა პაპავაძე, მოდულის შენობაში კვლავ დაუბრუნდებით.